მოგესალმებით, ჩვენ დღევანდელი გაკვეთილის თემა არის ალბათობა. ეს საკმაოდ რთული თემაა, ძალიან მრავალრიცხოვანი ამოცანებით. ამიტომ რამოდენიმე ვიდეოს ჩაწერა მომიწევს, ვისაც ეს თემა გაინტერესებს. კი ბატონო, იქნება ვიდეოების ციკლი და უყურეთ და გამოიყენეთ. ეხლა რა არის ღვთომილობა? ღვთომილობა არის ფაქტი, რომელიც ცდის შედეგად შეიძლება განხორციელდეს ან არ განხორციელდეს. გასაგებია ხო? და ალბათობა რა არის? ალბათობა კი არის ამ ღვთომილობის განხორციელების შესაძლებლობის რაოდენობრივი ზომა. ეხლა ჩავწეროთ აი ასეთი სახით. ღვთომილობა დავწეროთ აქ. ღვთომილობა. აქ გვექნება ალბათობასთან სამი ვარიანტი. ერთი, როდესაც ღვთომილობის ალბათობა მოთავსებულია 0-სა და 1 შორის. როდესაც ღვთომილობის ალბათობა 1-ის ტოლია და როდესაც ღვთომილობის ალბათობა 0-ის ტოლია. ამ შემთხვევაში ვამბობთ, რომ აუცილებელია ალბათობა, აქ აუცილებელი ღვთომილობა, აქ შეუძლებელი და ამ შემთხვევაში კი, როდესაც 0-დან 1-მდეა დიაპაზონი, შემთხვევითი. ეხლა რამოდენიმე წესს განვიხილავ. ეს თეორიული მასალა მექნება და კიდე ერთ მაგალითს განვიხილავ სრულად ამ ვიდეოში. ეს ერთი შეხედვით ეს წესები რთული ჩანს, მაგრამ გაანალიზეთ და როდესაც გაანალიზებთ, კარგად გაარჩევთ, ამის შემდეგ დამახსოვრება არ არის რთული. დაზეპირებას ნუ შეეცდები, დაზეპირებით მათემატიკა არ ისწავლება. ღვთომილება შეიძლება იყოს არათავსებადი. დავწეროთ აი აქ არათავსებადი. თვითონ ეს სიტყვა გვეუბნება, რას ნიშნავს? როდესაც ა და ბ ღვთომილობები მაგალითად ერთდროულად ვერ განხორციელდებიან. მაგალითად, კამათლის ერთხელ აგდებისას, გაგორებისას ერთდროულად ვერ მოვა ნამდვილად 2-იანი და 6-იანი. ან მონეტას თუ ერთხელ ავაგდებთ, გერბი და საფასური ერთდროულად ვერ მოვა. ან ერთი იქნება, ან მეორე. ხომ ასეა? ეხლა თუ ღვთომილებებს განხორციელების ერთნაირი შესაძლებლობები აქვთ ა და ბ ღვთომილებებს, მაშინ ასეთ ღვთომილებებს ტოლ-შესაძლებელი ღვთომილებები ეწოდება. დავწეროთ აქ. ტოლ-შესაძლებელი. აი მაგალითად, ავაგდე მონეტა გერბსაც და საფასურსაც ერთნაირი ალბათობა აქვს შესრულების, მოცვლის. ეხლა და არსებობს კიდევ ხელშემწყობი ღვთომილობები. ანუ ღვთომილობები, რომელთა განხორციელება იწვევს მოცემული ღვთომილობის განხორციელებას. დავწეროთ აქ. ხელშემწყობი ღვთომილობები. მაგალითად, ღვთომილობა არის კამათლის ერთხელ გაგორებისას 4-ზე მეტი რიცხვის მოსვლა. ესე იგი, ან 5-იანი უნდა მოვიდეს, ან 6-იანი. თუ ერთ-ერთი რომელიმე ღვთომილობა განხორციელება მოვა ან 5-იანი, ან მოვა 6-იანი, ეს უკვე ღვთომილობის განხორციელებას უწყობს ხელს. და ამით ღვთომილობა განხორციელდება და ამიტომაც ეწოდება ხელშემწყობი ღვთომილობები. გასაგებია ხო? ეხლა ალბათობა გამოითვლება ფორმულით, ჩავწეროთ. ეს არის m-ი, უпростоრად m-ი შეფარდებული n-თან, სადაც m-ი არის ღვთომილობის ხელშემწყობ ღვთომილობათა რაოდენობა, n-ი კი ღვთომილობათა საერთო რაოდენობაა. ეხლა განვიხილოთ მოქმედებები ღვთომილობებზე. ღვთომილობათა ნამრავლი,
ანუ თანაკვეთა. აი ასეთი სახით ჩაიწერება, ჩავწეროთ. ესე იგი, A გამრავლებული B-ზე ან თანაკვეთა, ან A თანაკვეთა B-სთან. ეს ვიცით როგორ ჩაიწერება. ესე იგი, A და B ხდომილობათა ნამრავლი ეწოდება ისეთ C ხდომილობას, როდესაც A და B ხდომილობათა ერთდროულად განხორციელება ხდება. აი მაგალითად, A არის მიზანში მოხვედრა პირველი გასროლით, B არის მიზანში მოხვედრა მეორე გასროლით. ამათი თანაკვეთა რა იქნება? რა თქმა უნდა, ცარიელი სიმრავლე. ორივე ერთდროულად ვერ განხორციელდება. ამიტომ შეგვიძლია დავწეროთ, რომ A გამრავლებული B-ზე ეს არის ცარიელი სიმრავლე. ეხლა ხდომილობათა ჯამი, ეს იყო ნამრავლი. ანუ თანაკვეთა ხდომილობათა ჯამი, ანუ გაერთიანება. ეს არის ისეთი C სიმრავლე, როდესაც განხორციელდება ან A ხდომილობა, ან B ხდომილობა, ან ორივე ერთად და აღინიშნება ასე. A-ს დამატებული B, ან A-ს გაერთიანება B ხდომილობასთან. მაგალითად, ვთქვათ, A არის მიზანში მოხვედრა პირველი გასროლით, B არის მიზანში მოხვედრა მეორე გასროლით. მაშინ C რა იქნება? A-ს დამატებული B, ანუ ან პირველი გასროლით, ან მეორე გასროლით, ან ორივე გასროლით განხორციელებული ხდომილობა. და დაგვრჩა კიდევ ერთი, ეს არის ხდომილობათა სხვაობა. ეს არის ხდომილობა, რომელიც ხდება მაშინ, როდესაც ხდება A და არ ხდება B. და ხდომილობათა სხვაობა ასე ჩაიწერება. A-ს გამოკლებული B, ან A-ს გამოკლებული B, აი ასეთი სახით. აი მაგალითად, თუ A არის ხდომილობა, ეს არის ერთნიშნა ნატურალურ რიცხვთა სიმრავლე 1-დან 9-ის ჩათვლით, ხო? დავწეროთ. არის ხდომილობა 1-დან 9-ის ჩათვლით, 1, 2, 3 და ასე შემდეგ 9-ის ჩათვლით. და შემდეგ B არის ლურჯ რიცხვთა ხდომილობა 1-დან 9-მდე, ანუ 2, 4, 6, 8. მაშინ A-ს გამოკლებული B, ანუ C ხდომილობა, ხო? A-ს გამოკლებული B, რა იქნება? კენტ რიცხვთა სიმრავლე, ასე არ არის 3 ერთიანი გამომრჩა, 1, 3, 5, 7 და 9. აი ეს იქნება A და B ხდომილობათა სხვაობა. და ეხლა მე დავხსნი და პირობით ალბათობას ავხსნი, ეს ძალიან სერიოზული თემაა. ალბათობის ამოცანების ამოხსნა ძირითადად აი ამ თემაზეა დამოკიდებული, ამიტომ რამოდენიმეჯერ მოусმინეთ ყურადღებით და შეეცადეთ გაარჩიოთ და დაიმახსოვროთ. გავიხილოთ ასეთი ამოცანა. 5-ში არის ერთნაირი ზომის ბურთულები. A ბურთულები თეთრი, თქვათ არის 10 ცალი და B ბურთულები ეს არის შავი, ეს იყოს 12. ეხლა გვეუბნებიან, რომ 5-ში ჩაუხედავად იღებენ 2 ბურთულას და როგორია ალბათობა იმისა, რომ ორივე ამოღებული ბურთულა იქნება თეთრი. ორივე ამოღებული იქნება თეთრი. აი ამას გვეკითხებიან. ეხლა თეთრი ბურთები ხდომილობა აღნიშნოთ A1-ით, შავი ბურთების უпроსტად უკაცრავად შემეშალა A1-ით აღნიშნოთ პირველი ამოღებული ბურთულა რომ არის თეთრი და A2-ით აღნიშნოთ რომ მეორე ამოღებული ბურთულა არის თეთრი. ანუ
ხდომილობა A წარმოადგენს A1 და A2 ხდომილობების ჯამს, ნამრავლს, ანუ მათ ერთად განხორციელებას. ანუ ეს არის A1 გამრავლებული A2-ზე. ესე იგი, ორივე ამოღებული ბურთულა რომ თეთრია, აი ეს არის, აი ეს A ხდომილობა. ეხლა გამოვიანგარიშოთ ჯერ A1 ხდომილობა. A1 ხდომილობის ალბათობა რა იქნება? A1. ეს იქნება თეთრი ბურთულების რაოდენობა შეფარდებული თეთრი და შავი ბურთულების საერთო რაოდენობასთან. ანუ 10 შეფარდებული 22-თან. ეხლა A2-ის ალბათობის განსაზღვრისას უკვე პრობლემა გვიჩნდება. და აქ უკვე მისი სიდიდე დამოკიდებულია იმაზე, პირველ ამოღებაზე თეთრი ბურთულა იქნა ამოღებული თუ შავი. ჯერ განვიხილოთ შემთხვევა, როდესაც თეთრი ბურთულა იქნა ამოღებული. მაშინ ამ შემთხვევისთვის ხომ თეთრი ბურთულების რაოდენობაც 1-ით ნაკლები დარჩა და ბურთულების საერთო რაოდენობაც 1-ით ნაკლები დარჩა. ამიტომ A2 ხდომილობის ალბათობა იქნება A-ს გამოკლებული 1 შეფარდებული A-ს დამატებული B და გამოკლებული 1. ანუ რა გვექნება 9-21. კი ბატონო. ესე იგი, პირველივე ამოღებაზე თეთრი ბურთულა იქნა ამოღებული და ვიანგარიშეთ პირველის ალბათობა და შემდეგ მეორეს ალბათობაც. აი ახლა კი განვიხილოთ შემთხვევა, როდესაც პირველი ამოღებაზე შავი ბურთულა იქნა ამოღებული. მაშინ თეთრი ბირთვების რაოდენობა, თეთრი ბურთულების რაოდენობა უცვლელი დარჩება, ხოლო ბურთების საერთო რაოდენობა კი 1-ით ნაკლები გახდება. ანუ A2-ის ალბათობა ასეთ შემთხვევაში ტოლი იქნება A შეფარდებული A პლუს B გამოკლებული 1. ანუ თეთრი ბურთების რაოდენობა ხო უცვლელია, არა და საერთო ბურთების რაოდენობა მოიკლო და A2-ის ალბათობა ტოლი იქნება 10-21. ესე იგი, ჩვენ ამ მაგალითზე დავინახეთ, რომ A2 ხდომილობის ალბათობა დამოკიდებულია განხორციელდება თუ არა A1 ხდომილობა. და აი ამ მის გათვალისწინებით A2 ხდომილობის ალბათობას პირობით ალბათობას უწოდებენ. აი ეს დაიმახსოვრეთ კარგად, განმარტებასა და ფორმულაც. ამაზე არის აგებული თქვენი მომავალი ამოცანების ამოხსნა. A ხდომილობის ალბათობას იმ პირობით, რომ ადგილი ქონდა B ხდომილობას, პირობითი ალბათობა ეწოდება და აღინიშნება ესე. აი ასე ბატონო ჩემო და იანგარიშება ფორმულით. ეს არის A და B ხდომილობათა ნამრავლის ალბათობა შეფარდებული A ხდომილობის ალბათობასთან. აი ეს ფორმულა აუცილებლად უნდა იცოდეთ ზეპირად. გაარჩიეთ ეს მაგალითი კარგად, რომ გასაგები იყოს და შეძლოთ ამოცანების ამოხსნა. და კიდევ ერთი საკითხი დამრჩა, ეს არის საწინააღმდეგო ხდომილობა. ესე იგი, გავასუფთავოთ დაფა და ამით ამ ვიდეოს დავამთავრებ. ორ არათავსებად ხდომილობას ეწოდება ურთიერთსაწინააღმდეგო ხდომილობები, თუ ისინი ქმნიან ხდომილობათა სრულ სისტემას. თუ თქვათ მოცემული გვაქვს A ხდომილობა, მის საწინააღმდეგო ხდომილობა ჩაიწერება აი ასე. და A-ს გამოკლებული საწინააღმდეგო ხდომილობა, აი ეს არის სრული სისტემა. სრული სისტემა ასეთნაირად აღინიშნება, ვიცით. მაგალითად, კამათლის ერთხელ გაგორებისას
ხდომილობათა სრული სისტემა. ჩავწეროთ 1 2 3 4 5 6 ხომასია და ხდომილობა არის 6-ის მოსვლა. ხდომილობა თუ 6-ის მოსვლა, მაშინ მისი საწინააღმდეგო ხდომილობა რა იქნება? ნებისმიერი რიცხვის მოსვლა გარდა 6-ისა. და ესე იგი რის ტოლი იქნება? 1 2 3 4 5. აი ეს იქნება საწინააღმდეგო. ეხლა ამ ხდომილობათა ალბათობების ჯამი კი 1-ის ტოლია და ეს ფორმულაც უნდა ვიცოდეთ ზეპირად დამატებული საწინააღმდეგო, ეს ტოლია 1-ის. ეს ფორმულა ზეპირად უნდა ვიცოდეთ ამოცანების ამოხსნის დროს დაგჭირდება. აი ეს ყველაფერი რაც მინდოდა თეორიული მასალა მომეწოდებინა. ამით ვამთავრებ ამ ვიდეოს ჩაწერას და მომავალ შეხვედრამდე.